თოვლის საფარის უარყოფით ზემოქმედებაზეა საუბარი, ყურადღება უპირველეს ყოვლისა მახვილდება ისეთ საყოველთაო ცნობილ მოვლენებზე, როგორიც არის მექანიკური დაზიანება თოვლით, როგორიც არის სინათლის ინტენსივობის შემცირება თოვქვეშ და ასევე ტემპერატურის ცვლილება და გაზის შემადგენლობის ცვლილება თოვლის საფარსა და ნიადაგის ზედაპირს შორის. მაგრამ ძალიან ხშირად მხედველობიდან გამორჩებათ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და მცენარეთათვის საზიანო მოვლენა, ეს გახლავთ ფიტოპათოგენები, ანუ ეგრეთ წოდებული თოვლის ობი. ამ სურათზე არის მოცემული რამდენიმე დაზიანებული მცენარის მაგალითი, ხედავთ აი ძირწოვანი მცენარეების საკმაოდ დიდი ნაწილები გამხმარია სწორედ თოვლის ობის შედეგად. ეს გახლავთ მიკრობული პათოგენები, რომელთა მოქმედება ხანგრძლივი 0 გრადუსი ტემპერატურისა და სისხლის პირობებში ვლინდება განსაკუთრებით აქტიურად. და ამიტომ, ანუ 0 გრადუსი და სისხლი, ეს არის ეს ორი კომპონენტი, თან ხვდება ერთმანეთს როდის გაზაფხულის პერიოდში, როდესაც თოვლის საფარი იწყებს დნობას, ჯერ ის სრულად დამდნარი არ არის, მაგრამ უკვე ჯერ მაგრამ აი ეს 0 გრადუსი შენარჩუნებულია, დაახლოებით 0 გრადუსი ჰაერის ტემპერატურა და არის აი დნობის შედეგად წარმოქმნილი ეს სისხლი. ეს პათოგენები არა მხოლოდ მერქნიან მცენარეებს, არამედ ბალახებსაც, ბალახოვან სახეობებსაც აზიანებენ და უკვე თოვლის შემდეგ, უკვე როდესაც მცენარე დაზიანებული ვითარდება, აი ძალიან ხშირად ასეთი მას ყვითელი ლაქები და ყვითელი და ყავისფერი ლაქები თამცდევს ხოლმე. თოვლის ობის კიდევ ერთი მაგალითი, აი გვიანი, უხთოვლიანი და ნესტიანი გაზაფხული ეს პერიოდში, აი ეს მაგალითი არის საკმოცემული ავსტრიის ალპებში დაზიანებული კალუნა ვულგარის ეს სცენარი, რომელიც ჩანს აქ გაკვეთრებული განხმარია მისი ღეროები და ფოთლები. თოვლის ანუ თერმული იზოლაციის მეშვეობით ყველაზე ესე იგი მნიშვნელოვან მომენტს შევეხოთ ტემპერატურასთან დაკავშირებით, ტემპერატურის ცვლილებასთან დაკავშირებით. თერმული იზოლაციის საშუალებით მცირდება ტემპერატურის ცვალებადობა თოვლქვეშ, ანუ ღია ადგილებისგან განსხვავებით დიდი ამპლიტუდები გნებავთ დღეღამური მერყეობის და გნებავთ მხოლოდ დღის განმავლობაში, ასეთი მერყეობები თოვლქვეშ არ ფიქსირდება, იქ უფრო სტაბილური ტემპერატურული რეჟიმია. აი ორ მცირე მაგალითს მოვიყვან. დავოსი, შვეიცარიის ალპებში 25 სანტიმეტრიანი თოვლის საფარის პირობებში ჰაერის ტემპერატურა იყო -33 გრადუსი და ამას უძღოდა რამდენიმე დღიანი ასევე ძლიერი ღინვები დაახლოებით 20 გრადუსის ფარგლებში. მაგრამ ამ აი ასეთ პირობებში ნიადაგის ზედა ფენის ტემპერატურა ვიმეორებ მძლავრი თოვლის საფარის გამო, ანუ 25 სანტიმეტრიანი თოვლის საფარის გამო შენარჩუნებული იყო 0 გრადუსამდე. ანუ 0 გრადუსი იყო მისი საშუალო ტემპერატურა. მეორე მაგალითი ავიღოთ, ეს არის აღმოსავლეთ ციმბირი. 20 სანტიმეტრიანი თოვლის საფარის პირობებში ჰაერის ტემპერატურა -40 გრადუსი ცელსიუსით და ორი თვის განმავლობაში, აი ასეთ ძალიან უარყოფით ტემპერატურაზეც კი ორი თვის განმავლობაში ნიადაგი არ იყინებოდა. უნდა ვთქვათ ასევე აუცილებლად, რომ თერმული იზოლაციის ხარისხი თოვლის სიმკვრივის შემცირებასთან ერთად იზრდება. ზამთარში ნიადაგის ტემპერატურაზე ყველაზე მნიშვნელოვანი დეტერმინანტებია, რომლებიც განაპირობებენ, ეს არის თოვლის რაოდენობა, ანუ რა სიმძლავრის არის თოვლის საფარი, თოვლის
სიღრმე, თოვლის საფარის ხანგრძლივობა და ბოლოს ეს არის თოვლის სიმკვრივე. Ანუ რამდენად მკვრივია თვითონ თოვლის საფარი, ანუ თოვლის ეს ფიფქები, შემადგენელი ელემენტები, რამდენად მჭიდროდ არიან ერთმანეთთან მიკრული და იქ ჰაერის პატარა ფორებში, აი ჰაერის ცირე რაოდენობა რამდენად არსებობს.